ბიზნესთან დაკავშირებული სიახლეები არის საქართველოსიც. Aviakompania Servisi არის, რომელიც ქვეყანაში შიდა ფრენებს Vanilla Sky-ის ბრენდით ახორციელებს ზაფხულიდან ფრენების განხორციელებას რეგიონის ქვეყნებში გეგმავს, მაგრამ კონკრეტულად რა ქვეყნებზე არის საუბარი, კომპანიის აღმასრულებელ დირექტორს Igor Apsiaurs არ დაუზუსტებია. მისივე ინფორმაციით Vanilla Sky-ის შიდა ფრენების ორი ახალი მიმართულების დამატებასაც გეგმავს. STS გარდა ჩვენ ასევე დავფრინდავთ ამულაურის მიმართულებით, ნატახტები ბათუმის მიმართულებით, ბათუმი ვაპირებთ მომავალში კიდე ორი რეისის დამატება, ეს იქნება ბათუმი თელავი და ასევე ბათუმი ქუთაისი და ჩვენ ქუთაისიდან ასევე გვაქვს რეისები STS მიმართულებით. ჩვენ ვაპირებთ დამატებით საჰაერო ხომალდის დამატებას ჩვენ საჰაერო ასე პარკში, რომელიც უკვე იქნება დაახლოებით 60-70 ადგილიანი და რომელსაც შევასრულებთ ასევე თბილისის აეროპორტიდან საერთაშორისო ფრენებს რეგიონში. დადებითი ძვრები არის ენერგეტიკაშიც. ენერგეტიკული საინჯინრო კომპანია ფერი შიდა ქართლში ქარის ელექტროსადგურს ააშენებს, რისთვისაც 260 მილიონი დოლარის ინვესტიციას ჩადებს. ამის შესახებ კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა ლაშა იორდანიშვილმა თელარა გელანტიას წერტილში განაცხადა. ფერის დირექტორის შეფასებით ელექტროსადგურის დადგმული სიმძლავრე 206 მეგავატი, წლიური გამომუშავება კი 800 მილიონი კილოვატ-საათი იქნება და ის ექსპლუატაციაში 2024 წელს შევა. ველოდებით ინფრასტრუქტურის სამინისტროს საგზაო დეპარტამენტის მიერ დასრულებას მაგისტრალის ავტობანის, რათა მოხდეს ულტრათანამედროვე ქარის გენერატორების შემოტანა, იმიტომ რომ გაბარიტულად დიდია და ჩვენი რელიეფი ძეწოდებული პერევა უღელტეხილის გამონაცოთა რთულია. როგორც კი უღელტეხილზე 2003 წლის ბოლოს ესე კვირდება საგზაო დეპარტამენტი დაასრულებენ ამას, ერთ წელი 2024 წელს ჩვენ შესაბამისად ექსპლუატაცია შევიყვანთ 206 მეგავატ ქარის. ჯამში რა ინვესტიციაზეა ქარის შემთხვევაში? დაახლოებით 260-270 მილიონი დოლარი.